მოგესალმებით, მე ვარ ლიზი ლეშავა და ეთერშია გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის რუბრიკა გზამდგრადობისკენ, რომელიც დაფინანსებულია შვედეთის მიერ. დღეს ჩვენ ეთერში ვსაუბრობთ კორპორაციული მდგრადობის ევროსტანდარტების ლოკალიზაციაზე. ევროინტეგრაციის გზაზე აუცილებელია ქართულ კერძო სექტორში მოხდეს ევროსტანდარტებისა და რეგულაციების პოპულარიზაცია. სწორედ ამ მიზნით გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელი არაერთ აქტივობას ატარებს როგორც თბილისში, ასევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. აი სწორედ გასულ კვირას ვიყავით ქუთაისში, ვესტუმრეთ 35 ბიზნესის წარმომადგენელს და ვისაუბრეთ ისეთ მნიშვნელოვან ევროდირექტივებზე, როგორიც არის მაგალითად კორპორაციული მდგრადობის ანგარიშგების დირექტივა, გაუტყეურების რეგულაცია და ასე შემდეგ. ვისაუბრეთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია იცოდეს ქართულმა ბიზნეს სექტორმა აღნიშნული რეგულაციები და მოემზადოს ცვლილებებისთვის. დღეს სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ნანა ბერძენიშვილი, კავკასიის განახლებადი ენერგიის ჰოლდინგის ESG და მდგრადობის ხელმძღვანელი და გიგა ჩიტიშვილი, დემოკრატის და კარგი მართველობის ლიდის საკონსულტაციო კომპანია ACD. დიდი მადლობა მოსვლისთვის. ნანა, პირველში თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, აი თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ თქვენ კომპანიაში როგორ ნერგავთ ევროსტანდარტებს და აი ზოგადადაც რეგიონებში როგორ უწყობთ ხელს მდგრადი განვითარების მიზნების შესრულებას. მოგესალმებით ლიზი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. საერთოდ ზოგადად ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად შეიცვალა ბიზნესის განვითარების მიდგომა, რაც მე პირადად ძალიან მახარებს, რადგანაც საკმარისი აღარ არის საქმის კარგად კეთება, თუ კომპანია გრძელვადიანად ხედავს თავის თავს ბაზარზე და ბიზნესში ყველას ეს განზრახვა აქვს, თავიდანვე აუცილებელია მდგრადობის და გამჭვირვალობის კომპონენტების ინტეგრირება და ეს უნდა იყოს გამჭოლი თემა. ამ დილემის წინაშე ჩვენც დავდექით დაახლოებით 10 წლის წინ და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენი საქმიანობა წაგვერმართა AFC-ის და EIB-ის სტანდარტების მიხედვით და უკვე 10 წელია ძალიან გულმოდგინედ ვასრულებთ ამ სტანდარტებს. ცოტა მოგვიანებით ჩვენი ჰოლდინგის შემავალი კომპანიები ასევე შეუერთდნენ გაეროს გლობალური ქსელის შეთანხმების ქართულ ოფისს, რამაც კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მოგვცა მდგრადობის პრინციპების ინტეგრირებასთან მიმართებაში ბიზნესში. ალბეთ არ არსებობს რაღაც ერთი რეცეპტი, რომელიც უნიკალური იქნება ყველასთვის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში რამაც გაამართლა, ნამდვილად შემიძლია ვთქვა საქართველოში, იყო ალბეთ სამი ფაქტორის ერთობლიობა. პირველი ეს იყო თავიდანვე ცნობიერი არჩევანი, თუ რა სტანდარტებზე მოხდებოდა სწორება და ეს იყო სწორედ ევროპული სტანდარტები და დასავლური სტანდარტები. მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი, თავიდან ჩვენ მოვიწვიეთ საერთაშორისო კონსულტანტები, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია სტანდარტების კონტექსტუალიზაცია, მათი მორგება ქართულ რეალობაზე, ქართულ ბაზარზე, ქართულ ბიზნესზე. და მესამე მდგენელი, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს არის გუნდი, ადგილობრივი გუნდი, რომელიც შედგება პრაგმატიკოსი ადამიანებისგან, რომლებმაც კარგად იციან თუ როგორ განახორციელონ ბიზნესი და ჩვენთვის გასაღები წარმატებული გუნდის იყო რეგიონში. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ჩვენი ცოდნა მივიტანოთ რეგიონში, რადგანაც ჩვენი ბიზნესის თავისებურება ასეთია, ჩვენ ვაშენებთ ჰიდროელექტროსადგურებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ჩვენ ვაკომპლექტებთ გუნდს ადგილობრივი მოსახლეობის წარმომადგენლებისგან. ალბეთ აი ეს სამი ძირითადი მიმართულება იყო მნიშვნელოვანი, რამაც მოგცა საშუალება ევროპული სტანდარტების ინტეგრირებისა ჩვენს ბიზნესში საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა, რასაც თქვენი კომპანია აკეთებს ამ მიმართულებით და თქვენ აქტიური წევრებიც ხართ ჩვენი ქსელის ევროინტეგრაციის სამოქმედო პლატფორმის, ძალიან აქტიურად ხართ ჩართული და მიხარიან, რომ ამ თემის პოპულარიზება სახდენთ რეგიონში. გიგა, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ, როგორ ნერგავთ ევრორეგულაცია, როგორ უწყობთ ხელს ევრორეგულაციების პოპულარიზაციას საზოგადოებაში თქვენი საქმიანობით. მადლობა ლიზი. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ორგანიზაციას ვხედავთ სამ მნიშვნელოვან ჭრილში, ეს არის ხედვის ნაწილი, აღსრულების ნაწილი და კულტურის ნაწილი. და შესაბამისად ეს სტანდარტები სხვადასხვა ჭრილში ყოველთვის თავსდება ხოლმე ჩვენი ხედვის, აღსრულების და კულტურის ჭრილში. ჩვენ რაც შეეხება როგორც ჩვენ ორგანიზაციას, ჩვენ ძირითადად ვმუშაობთ იმაზე, რომ ადამიანზე ორიენტირებული სამუშაო სისტემა შევქმნათ,
რომელიც გარემოზე იქნება ორიენტირებული და ამის ექსპორტი მოახდინა შემდგომ სხვა ბიზნეს კომპანიებშიც. როგორც იცით, საკონსულტაციო პორტფელს ზოგადად და საკონსულტაციო კომპანიებს აქვთ საერთაშორისო გამოცდილებების ძალიან ესეთი მრავალფეროვანი ხედვა, მრავალფეროვანი გამოცდილებების საერთაშორისო ექსპერტიზა, რაც გვეხმარება იმაში, რომ საქართველოში ადგილობრივ ბიზნეს სექტორს ხელი შევუწყოთ ამ სისტემების ინტეგრაციაში და ჩვენ ძირითადი მიმართულება მაინც ამ თვალსაზრისით არის ორი, ერთი არის გაციფრულების თვალსაზრისით აქტიური მუშაობა, გაციფრულებას ვაკეთებთ როგორც ბიზნესის ეტაპზე, ისე ვთქვათ, ადგილობრივი თვითმმართველობების ეტაპზე ვცდილობთ ამის ხელშეწყობას და ყველა აქტორთა რომელთანაც მუშაობთ და მეორე მხრივ ბიზნესებთან HR სისტემების დანერგვას და ინტეგრაციას ვცდილობთ აქტიურად, განსაკუთრებით ისეთი სისტემების, რომელიც ადამიანზე ორიენტირებული ორგანიზაციული კულტურის შექმნას და განვითარებას შეუწყობს ხელს ბიზნეს კომპანიებში, რაც პირდაპირ თანხვედრაში არის ევროკავშირის რეგულაციებთან. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ევროკავშირის რეგულაციები მაინც განსხვავდება სერვისის მიმწოდებელი საწარმოებისთვის და განსხვავდება პროდუქტის მიმწოდებელი საწარმოებისთვის. ჩვენ მაინც სერვისზე ორიენტირებული ბიზნეს კომპანია ვართ, რომელიც ცდილობს, რომ დასავლური ფასეულობები, დასავლური ღირებულებების ექსპორტი მოახდინოს იმ ქვეყნებში, სადაც ჩვენ მუშაობთ. და ძირითადად მუშაობთ ჩვენ 35 ქვეყანაში, მათ შორის ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში, რომლებიც ზუსტად ეხლა ადგანენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულების გზას და ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნია და ძალიან მოხორულებით, რომ ჩვენც ვართ თქვენი სამუშაო ჯგუფის წევრი. ნამდვილად მე ძალიან მიხარია. მადლობა გიგა. ნანა, თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ აი კონკრეტული პროექტი ან ინიციატივა, მაგალითი მოგვიყვანოთ, როგორ უწყობთ ხელს მდგრადობის ევროსტანდარტების პოპულარიზაციას ან თქვენს ორგანიზაციაში თანამშრომლებში ან საზოგადოებაში, სადაც ოპერირებთ. საერთოდ თუ კი რაიმე მახსენდება, როდესაც ევროდირექტივებზე ევროპული სტილი ბიზნესის კეთებაზე, დასავლური ღირებულებით ბიზნესის კეთებაზე არის საუბარი, ალბათ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩართულობა იმ ადამიანებისა, რომლის წიაღშიც, რომელთან ახლოს ხდება შენი ბიზნესის განვითარება. ჩვენ ვმუშაობთ საქართველოს რამდენიმე რეგიონში, ეს არის კახეთი, გურია, სამცხე-ჯავახეთი, ასევე სვანეთის რეგიონი და ყველგან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სწორი და მიზანდასახული მართებული პოლიტიკა გქონდა და ადგილობრივი დაინტერესებული მხარეების ჩართულობის თვალსაზრისი და ალბათ სწორედ ამ მაგალითს მოვიყვან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მე ვახსენე, რომ ჩვენ კონკრეტულ სტანდარტებზე გავაკეთეთ სწორება და იცით რა, ძალიან მარტივია დადო დაპირება, რომ მე ამ სტანდარტით ვიმუშავებ, მაგრამ ყველაზე რთული არის მისი აღსრულება. ამიტომაც ჩვენ ჩვენი ექსპერტების მეშვეობით შევქმნით მთლიანი გზამკვლევი, თუ როგორ უნდა მოხდეს ადგილობრივ დაინტერესებულ მხარეებთან მუშაობა და მათი ჩართულობა. და ჩართულობაში რა არის ძალიან მნიშვნელოვანია, თქვა ვითი განსხვავდება ევროპული ღირებულებების ჩართულობა. ჩართულობა არის მუდმივი, არ შეიძლება შენ ერთხელ მიხვიდე და ვიღაცას დაელაპარაკო. ეს არის პროცესი, რომელიც იწყება პროექტის დაწყებამდე, მშენებლობის დროს და გრძელდება აუცილებლად მშენებლობის პროცესის დასრულების შემდეგ და სწორედ აი ამ პრინციპებით იყო ჩვენი ჩართულობა, ასე ვთქვათ, აგებული, რაც მოიცავდა სათემო კრებებს, კარდაკარ ადამიანებთან ურთიერთობას და მათთვის ახსნას, თუ რა სარგებელს მოიტანდა აი ესა თუ ის პროექტი, ასევე იმის ახსნას, თუ რა ზემოქმედება ექნებოდა და როგორ ვაპირებით ამ ზემოქმედების შემცირებას და საბოლოო ჯამში ჩვენ საქართველოში უპრეცედენტო მაგალითი შევქმნით იმისამ, რომ რის რეგიონში ერთ-ერთ ჩვენს პროექტში ჩამოვაყალიბეთ საკონსულტაციო საბჭო, რომელიც უკვე 3 წელია მუშაობს და თანამშრომლობს ჩვენთან ერთად და არის ერთგვარი მედიატორი და ინფორმაციის გამცვლელი ჩვენსა და საზოგადოების წევრებს შორის. ამ საბჭოში შედის როგორც არასამთავრობო სექტორის, ასევე ბიზნესის, ადგილობრივი თვითმმართველობის და მედიის წარმომადგენლები და ვთვლით, რომ ეს არის ძალიან კარგი მოდელი და ძალიან გაგვიხარდება, თუ კი ჩვენ სექტორში და სხვა ბიზნეს სექტორებში აქტორები ამ მოდელს აიტაცებენ. ანუ მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც თუ კი ჩვენ რაღაცას ვქნით საქართველოში, საქართველოს მოქალაქეებს აქვს უფლება და კონსტიტუციით მინიჭებული უფლებაც აქვთ, რომ იცოდნენ რა ზემოქმედება და რა სარგებელი იქნება მათთვის ამ პროექტების განხორციელების შედეგად.
დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ევროინტეგრაციის პროცესი ძალიან ბევრ შესაძლებლობას გვაძლევს, აძლევს ქართულ კომპანიებს, მაგრამ ამასთან ახლავს გამოწვევებიც, რა თქმა უნდა. თქვენი გამოცდილება, რომ გაგვიზეროთ, აი რა გამოწვევებს გადააწყვეთ ამ პროცესში, თუნდაც აი მდგრადობის სტანდარტების დანერგვისას და აი როგორ შეძელით ამ გამოწვევთან გამკლავება. კარგი შეკითხვა. იცით, ალბათ პირველი გამოწვევა არ მინდა ღერდეს რაღაცნაირად კლიშედ, მაგრამ ნამდვილად არის დაიჯერო. დაიჯერო, რომ მდგრადობა არის მნიშვნელოვანი. და ბიზნესში, მე ვფიქრობ, აი საქართველოში რო უყურებ ბიზნეს სექტორს, თქვა 10-15 წლის წინ, ალბათ სხვა პარადიგმა არსებობდა. დღეს ნელ-ნელა ხდება გადაწყობა და მდგრადობა ეს არ არის ერთჯერადი საქმიანობა. მდგრადობა ეს არის ბიზნესის კეთების ფილოსოფია. გამჭვირვალობა არ შეიძლება დღეს იყო, თქვა, გამჭვირვალე და ხვალ არიღა, ხო? აი წარმოუდგენელია და მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანი არის პირველი, რომ ბიზნესმა დაიჯეროს და აღიაროს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. და სწორედ ამაში გვიწყობს ჩვენ ევროდირექტივები, ასე ვთქვათ, ხელს, რათა არ მხოლოდ დავიჯეროთ, არამედ ინსტრუმენტებიც ჰქონდეს, როგორ მოხდეს ამ კომპონენტების ინტეგრირება ყოველდღიურ საქმიანობაში. მეორე გამოწვევა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ადამიანური კაპიტალი, რაც ნამდვილად ვერ დავიკნახდით საქართველოში. გვჭირდება ბევრი სპეციალისტი, გვჭირდება ბევრი გარემოსდაცვითი, სოციალური და მართველობითი სპეციალისტები. ცხადია, რაღაც გარკვეული ჯგუფი არსებობს, მაგრამ ფართომასშტაბიანად ბიზნესმა ამის ინტეგრირება რო შეძლოს პრინციპების, უფრო მეტი დახმარება გვჭირდება სწორედ თქვენი პლატფორმის თვალსაზრისით, სწორედ იმ პროგრამების და იმ აქსელერაციის მიდგომების და გამომდინარე, რასაც გაეროს გლობალური შეთანხმება ესე გულუხვად სთავაზობს ბიზნესებს, რომლებიც ქსელში არიან გაწევრიანებულები. დიდი მადლობა, დიახ, ნამდვილად სხვა ბევრი მრავალმხრივი აქტივობა აქვს გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელს და ვცდილობთ, რომ ხარი დაუჭიროთ სწორედ ამ პროცესში, გამოწვევების გადალახვაში და ასე შემდეგ. გიგა, თქვენთან გადმოვალ კითხვით, აი თქვენც რომ გვესაუბროთ, თქვენ შემთხვევაში რა იყო ყველაზე ისეთი დასამახსოვრებელი გამოწვევა და რა ხერხებს მიმართეთ, რა მექანიზმები ჩართეთ ამ პროცესში, რომ ამ გამოწვევისთვის ეს გამოწვევები გადაგელახათ? გამოწვევებზე საუბრისას აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა რაც საქართველოში არის ის, რომ სტაბილური განვითარება და მდგრადი განვითარება ერთმანეთთან არ არის ასოცირებული, როდესაც რეალურად ეს ორი კონცეფცია ძალიან ახლო მდგომი არის ერთმანეთთან და განსაკუთრებით როდესაც ბიზნესები იქნება ეს თუ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, რომლებსაც საქმიანობის გაფართოება უნდათ ევროკავშირის ბაზარზე და ევროკავშირის ბაზარზე უნდათ შესვლა, ისინი წინასწარ უნდა იყვნენ მზად იმისთვის, რომ ევროკავშირის რეგულაციებისთვის და მოთხოვნებისთვის იყვნენ მომზადებულები. ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა არის, რა თქმა უნდა, ინფორმაციის ნაკლებობა. ანუ როგორც წესი, მცირე ზომის კომპანიებს არ აქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ტიპის რეგულაციები არის საჭირო ევროკავშირის ბაზარზე შესასვლელად, ან რა ტიპის დამატებითი სიკეთეების მოტანა შეუძლია ამ ტიპის საქმიანობის გაფართოებას მათი უშუალო კომპანიისთვის. შესაბამისად, ერთი მხრივ არის ეს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის ნაკლებობა, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ, რომ თქვენთან წევრობის და სხვადასხვა ტიპის აქტივობების მეშვეობით, ესე ვთქვათ, დავფაროთ და ჩვენ ვხედავთ ამას ისე, რომ საერთო რესურსების გაერთიანებით, იმიტომ რომ ზოგ ორგანიზაციას აქვს ადამიანური რესურსები, ზოგ ორგანიზაციას დამატებითი ფინანსები ამისთვის, ერთიანი ინტეგრირებული მიდგომით მოვახდინოთ ამ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის ზრდა ქართული ბიზნეს კომპანიებისთვის, განსაკუთრებით იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენ რეალურად დღეს გვაქვს შესაძლებლობების ფანჯარა გახსნილი და ჩვენი საქმიანობა გავიტანოთ ექსპორტზე ფაქტობრივად ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და ამას წინ რაღაცა საფუძვლად უდევს ის, რომ დავაკმაყოფილოთ ის სტანდარტები, რასაც დასავლური ბიზნეს კომპანიები უნდა აკმაყოფილებდნენ. დიდი მადლობა, ნამდვილად ერთიანი მიდგომა ყოველთვის გამართლებული არის ხოლმე ყველა შემთხვევაში. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება თქვენი სამომავლო გეგმები რო გაგვიზიაროთ და ეს იქნება ჩემი ყველა შეკითხვა. სამომავლო გეგმები არის ის, რომ არ ვაპირებთ გაჩერებას, გვინდა კიდევ უფრო მეტად გავძლიერდეთ, კიდევ უფრო მეტი ექსპერტიზა მოვიტანოთ საქართველოში და დავტოვოთ ეს ექსპერტიზა საქართველოში. ეს არის აუცილებელი, როგორც გითხარით, ამ ადამიანურ კაპიტალის შექმნის თვალსაზრისით და გავუზიაროთ, რაც შეიძლება მეთ ჩვენს აქტორ სექტორში ის საუკეთესო პრაქტიკები, რომლებიც ჩვენ უკვე დავნერგეთ საქართველოში და მათ უკვე დაამტკიცეს თავიანთი თავი, რომ კარგად მუშაობენ. ჩვენ სამომავლო გეგმები არის ის, რომ ექსელის წევრებთან ერთად აქტიურად მოვახდინოთ ევროკავშირის რეგულაციების შესახებ ინფორმაციის გაზრდა და ჩვენ თვითონ ჩვენი საქმიანობით და ჩვენ პარტნიორებთან და დონორებთან ერთად ხელი შევუწყოთ საქართველოში კორპორაციული მდგრადი კულტურის ჩამოყალიბებას და ამის განვითარებას სხვადასხვა მექანიზმებით, მათ შორის დიალოგის პლატფორმების განვითარების მუნიციპალიტეტებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ქვემოდან ზემოთ ინიციატივების ხელშესაწყობად და ამის ასახალისებლად.
ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვეთ მომავალში. ჩვენი ექსელი თქვენ სამსახურში არის და მაქსიმალურად ეცდება მხარი დაგიჭიროთ ამ პროცესებში. ჩვენი გადაცემა კი ამით დასრულებულია.